სალმებით მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძეობა და ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტს ახალი რექტორი ჰყავს, ახალი არჩეული რექტორი ჰყავს. დღეს ჩვენ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორთან მაკა ბერიძესთან ერთად ვისაუბრებთ მის სამომავლო გეგმებზე. მოგესალმებით ქალბატონო მაკა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და მზადხართ უპასუხოთ ჩვენს შეკითხვებს. მთავარი გამოწვევა რაც დღეს უნივერსიტეტის წინაშე დგას, ეს არის ავტორიზაცია აკრედიტაციის გართულებული პირობები, რაც სახელმწიფომ გაართულა და ამ მიმართულებით საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხებია, რაც გამოიკვეთა არამხოლოდ თქვენი, არამედ სხვა რექტორობის კანდიდატების არჩევნო პროგრამებშიც. მაგალითად, ეს იყო სწავლების ხარისხი, ეს იყო შესაბამისი ინფრასტრუქტურა, ეს იყო უცხო ენის ცოდნის საკითხი, ეს იყო მწირი დაფინანსება სამეცნიერო კვლევებზე და ასე შემდეგ. ჩამონათვალი იყო საკმაოდ რთული პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი რა კონკრეტული გეგმა გაქვთ თქვენ სწავლების ხარისხის გასაუმჯობესებლად სასწავლებელში? ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მადლობა მიულოცვისთვის და ვისარგებლებ შემთხვევით და თქვენი ეთერის საშუალებით. მადლობას მოახსენებ თითოეულ სტუდენტს, თანამშრომელს, კოლეგას, თანაქალაქელს, მეგობარს, უნივერსიტეტის თითოეულ გულშემატკივარს მიულოცვებისთვის, რომელიც ამ დღეების განმავლობაში მივიღე. და ვადასტურებ, რომ ეს ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის ამავდროულად, ძალიან საპასუხისმგებლო და სწორედ იმავე რეჟიმში მზადვარ, მივიღო რჩევები, მივიღო რეკომენდაციები და მაქვს სრული მზაობა იმისთვის, რომ ნებისმიერი რჩევა, გონივრული რჩევა, ნებისმიერი საჭირო რეკომენდაცია გავითვალისწინოთ უნივერსიტეტის განვითარებისთვის. Yeah, უნივერსიტეტის სტუდენტები ყავდნენ ჩვენ გადაცემაში, ახალგაზრდულ გადაცემაში ავანგარდი, ისინი საუბრობდნენ იმ სურვილებზე, რაც მათ როგორც თქვენთან სასწავლებლის რექტორთან აქვთ, თუმცა ამაზე ცოტა გადაცემის ესე ვთქვათ მეორე ნაწილში ვისაუბრებთ ამ ყველაფერზე. გადაცემის ხარისხის საკითხს რომ მივუბრუნდეთ, ქალბატონო მაკა, როგორ აპირებთ რომ სასწავლებელში სწავლების ხარისხი გაუმჯობესდეს? დიახ, ახლა გადავიდეთ უშუალოდ საქმეზე. თქვენ უნიშნელოვანესი საკითხი დასვით ახლა, ეს გახლავთ ავტორიზაცია აკრედიტაციის პრობლემა, რომელიც ყოველთვის და განსაკუთრებით დღეს მართლაც გამოწვევა ნებისმიერი უმაღლესი სასწავლებლისთვის. მაგრამ განათლების სისტემაში დღევანდელ მეცნიერებისა და განათლების სამინისტროს, მათ შორის აკრედიტაციის ცენტრს, აქვს ძალიან სწორი, ვფიქრობ, და მნიშვნელოვანი მიდგომა, რაც მდგომარეობს შემდეგში. ეს პროცესები, რომელიც საზოგადოებაში გართულებულ აკრედიტაცია ავტორიზაციად აღიქმება, მიმართულია არა იმისკენ, რომ რაღაცა სადამსჯელო ღონისძიებები განხორციელდეს უნივერსიტეტების მიმართ, არამედ იმისკენ, რომ დაეხმაროს, მხოლოდ და მხოლოდ დაეხმაროს უნივერსიტეტებს შემდგომი პროგრესისა და განვითარებისთვის. ასე ვუდგები პირადად და ასე მიმაჩნია მე ეს გამოწვევა. შესაბამისად, დიდი სიამოვნებით ვიწყებთ იმ სტანდარტებზე მუშაობას, რომელსაც ითხოვს დღეს ჩვენგან. ამენად მოვასწრებთ, ქალბატონო მაკა, ეს დროშია ყველაფერი გაწერილი და საკმაოდ ზღვა სამუშაო, როგორც მე ეს დავინახე, მაშინ როცა თქვენ წარადგენდით საარჩევნო პროგრამებს. რამდენად მოსწრებადია ეს ყველაფერი, როგორ ფიქრობთ თქვენ? პირველი, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს აკრედიტაციის პროცესი არის გაწერილი ქრონოლოგიურად ვადებში. ეს ძალიან ეხმარება ნებისმიერ უნივერსიტეტს. და ეს რომ ერთდროულად არ ხდება, მაგალითად ჩვენ 2012 წელს ერთდროულად გავიარეთ ავტორიზაცია, წარმოიდგინეთ, და ამავე დროს გავიარეთ აკრედიტაცია 40-მდე სასწავლო საგანმანათლებლო პროგრამის. ერთი წუთით იმის წარმოდგენა, რომ ეს გამოწვევა ზუსტად ამავე მოცულობით მდგარიყო, იდგეს ახლა ამ წელს ჩვენი უნივერსიტეტის წინაშე, ცოტა არ იყოს დამაფრთხობდა. მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ აკრედიტაციის პროგრამების აკრედიტაციის პროცესი ქრონოლოგიურად გაწერილია და ვთქვათ ბიჯიცით რა უნდა გააკეთოთ, ამას სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი. და ჩვენ მაგალითად ვიცით, რომ ამ ეტაპზე სამი პროგრამა 1 ივლისამდე სამი პროგრამის აკრედიტაცია მოგვიწევს. ვემზადებით ბევრად უფრო ხარისხიანად. ესე იგი თავისი უპირატესი მხარეები აქვს. მართალია, მაინც შემჭიდროვებულია. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ წინა საარჩევნო
საარჩევნო პერიოდში უნივერსიტეტი ცოტა საარჩევნო რეჟიმით უფრო მეტად ცხოვრობდა, ვიდრე აკრედიტაცია ავტორიზაციის. Და ამ ყველაფერს კიდევ წინ ის უსწრებდა, რომ რაღაც პერიოდი უნივერსიტეტმა რექტორის გარეშე გაატარა, რაც უძიმესი საკითხს აფერხებდა, როგორც პროფესორები მიხსნიდნენ. Да вы давикехнит, что со старту позиция, в этом случае ахали ректорис არის საუკეთესო. Раткомнда ара. მე მინდა ერთი უკეთრავად, ბატონი გიორგი მესკის გამოსვლიდან ამოვიწერე, მოვინიშნე ერთი ადგილი და მინდა რომ აი ეს წავიკითხო, უმაღლესი დონის კურიკულუმები და გამართული სასწავლო გეგმები გვაქვს, მაგრამ ჩვენი კურიკულუმები აცდენილია რეალობას. შესაბამისად, სწავლების ხარისხიც დაბალი გვაქვს. ამ პრობლემების დასაძლევად კი ერთიანი ძალისხმევა აუცილებელი. აი როგორ წარმოგიდგენთ ნიათ, როგორ შეიძლება რომ დღეს ჩვენს უნივერსიტეტში არსებული კურიკულუმები უფრო მეტად მოვარგოთ რეალობას და უკეთესი გავხადოთ, აი ამ მიმართულებით, ანუ როგორ ხედავთ ამ საკითხის მოგვარებას? ერთია ის, რამდენად ვეთანხმები ჩემი კოლეგის გამონათქვამს თავისი სისრულით, თუმცა მე აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას მოახსენებ ყველა კონკურენტს, ერთმანეთის კონკურენტები მხოლოდ გარკვეული პერიოდით ვიყავით, საარჩევნო პერიოდით, თორე მას შემდეგ დამთავრდა თუ არა ეს რეჟიმი, მე სიამაყით მინდა გითხრათ, რომ კოლეგები ვართ და პირიქით, ბევრად უფრო მჭიდროდ ვთანამშრომლობთ, იმიტომ რომ ერთმანეთის ნაზრევს კიდე უფრო ღრმად ვეცნობით და ვიზიარებთ. მე მეც ვფიქრებ იმ საკითხებზე, რაზეც აუცილებლად. თქვენი წაკითხული ციტატიდან, დიახ, თქვენი წაკითხული ციტატიდან ჩემთვის საგულისხმო გახლავთ სწავლების ხარისხის გაუმჯობესება. პირობითად ის, რომ სასწავლო და რა კუთხით, რომ სასწავლო პროგრამები დაშორებულია რეალობას, ვთქვათ, ხო? უკვე გადავდგით ამისთვის მათელი ერთკვირიანი პერიოდი გვაქვს, მაგრამ უკვე გადავდგით ეს ნაბიჯები. რა არის ჯერ პირველ რიგში დავფიქრდი, რა არის ჩვენი რეალობა? ანუ რასთან უნდა იყოს, რას ნიშნავს ვთქვათ რეალობა და რას ნიშნავს პროგრამა შეესაბამება რეალობას? ჩემი პასუხი გახლდათ ასეთი. შეესაბამება პირველ რიგში იმ შრომის ბაზრის მოთხოვნებს, რომელიც დღეს არსებობს. აქ კიდე დასაფიქრებელია ის, რომ ჩვენ სრულად ვერ ავითვისებთ საქართველოს შრომის ბაზარს. რა თქმა უნდა, გვაქვს ამბიცია, რომ საქართველოს შრომის ბაზარზე ვიყოთ კონკურენტუნარიანები, მაგრამ პირველი სამიზნე ბაზარი ჩვენთვის არის რეგიონი, სამცხე-ჯავახეთი. ამიტომ რექტორობის იმ წუთიდან, რა წუთიდანაც აკადემიურმა საბჭომ გამომიცხადა ნდობა, პირველივე ნაბიჯები გახლდათ სწორედ იმის გაგება, რა სჭირდება სამცხე ჯავახეთის შრომის ბაზარს და უშუალოდ უმსხვილეს დამსაქმებლებთან შეხვედრა. ეკოლებას ატარებთ, შეიძლება ითქვას ამას გულისხმობთ. დიახ. ერთი მხრივ გავააქტიურეთ ძალიან კვლევა და დღეს მაგალითად ერთ-ერთმა სპეციალისტმა, რომელსაც უშუალოდ კვლევა ევალება ბაზრის, დღის ბოლოს ვაჯამებთ შედეგებს და მითხრა, რომ 50 დამსაქმებელი გამოკითხულია, 50 სტუდენტი გამოკითხულია, შედეგები დაჯამებულია, მოკლე ანალიზი ჩატარებულია, ყოველ დღიურ რეჟიმში ვიწყებთ ამის ანალიზს. პირადად მქონდა შეხვედრები სამხრეთო ადმინისტრაციასთან, მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობასთან და ამ რეჟიმით ვაგრძელებ და ვიღებ ფასდაუდებელ ინფორმაციას, რომელი პროგრამა სჭირდება. თქვათ, დადასტურდა, რომ ჩვენ ეს პროგრამა გვაქვს. კონკრეტულად რა კომპეტენცია მათი აზრით ყოფნით ჩვენს კურს დამთავრებულებს და რა აკლიათ? და მეტიც, დიახ, და მეტიც, უახლოეს კვირას და სიამოვნებით წინასწარ გეპატიჟებით ამ შეხვედრაზე, ალბათ შემდეგ კვირას, უბრალოდ რეჟიმის გათვალისწინებით ვერ ვაკონკრეტებ დღეს და თანაც ეს მოლაპარაკებების საგანია ჩვენს დამსაქმებლებთან, თუმცა თქვენ ვიმეორებ, გიწევთ სიამოვნებით, შეხვედრა გვექნება იმ პროგრამების განხილვასთან დაკავშირებით, იმ სამ პროგრამას განვიხილავთ დეტალურად, რომელიც უნდა წარმოადგინოთ უკვე პირველ ეტაპზე, როგორც თქვენ აღნიშნეთ. რატომ? ამის შემდეგ წარმოიდგინეთ, თუ ჩვენ ამას განვიხილავთ კურსდამთავრებულებთან, თამად, თუ ჩვენ ამას განვიხილავთ დამსაქმებლებთან, თუ დამსაქმებლები დაადასტურებენ, რომ ის ასწავლე კურსები საჭიროა, რომ ან მოგცემენ რეკომენდაციებს, რომ აი ჩვენ პრაქტიკული ცოდნა გვაკლია თქვენი კურსდამთავრებულების ამ მიმართულებით. ჩვენ მაინც მოვასწრებთ ერთი თვის ვადაში, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ჩვენს პროფესორას, აქვს სათანადო კომპეტენცია და უკვე გამოცდილება, მოვასწრებთ რომ პროგრამები იმაზე უკეთესი გავხადოთ, ვიდრე გახლავთ
და დავუახლოვოთ სწორედ ამ რეალობას. მადლობა და კიდევ ერთი ეს არის უცხოენის არცოდნის ან არან ცუდად ცოდნის, ასე ვთქვათ, საკამარისი არ არის ეს ცოდნა, რაც გვაქვს, აქვს სასწავლებელს, გნებავთ პროფესორას, გნებავთ სტუდენტებს, მე ისევ პროფესორების, ასე ვთქვათ, იმას ვეყრდნობი ამ შემთხვევაში, ჩემ შეკითხვაში და ინტერნაციონალიზაცია სასწავლებლის მინდა რომ რაღაცნაირად ერთ ჭრილში განვიხილოთ და ერთიანად შევხედოთ ამ პროცესს, იმიტომ რომ თუ არ ვიცით უცხოენა, პროფესორებმა ან უნივერსიტეტის სტუდენტებმა ძალიან ძნელია რაიმე ფორმით ურთიერთობა უცხოურ სასწავლებელთან, ან კიდევ იმ სასწავლებლიდან ჩვენთან მოვლენილი გნებავთ პროფესორის, გნებავთ სტუდენტის რაიმე საქმიანობაში ჩართვა. რა კონკრეტული გეგმა გაქვთ სასწავლებლის ინტერნაციონალიზაციის თვალსაზრისით და ამავე ჭრილში გეკითხებით, ანუ უცხოენის უკეთ სწავლების კუთხით? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვისაც. ამ თვალსაზრისით ჩემი ხედვა შემდეგნაირია. არსებობს რამდენიმე გზა და ჩვენ არ გვაქვს ფუფუნება მხოლოდ ერთ გზას დავეყრდნოთ. ეს საკითხი უნდა გადავჭრათ კომპლექსურად. რას გულისხმობს ეს? ერთი მხრივ, როდესაც ჩნდება საჭიროება თითოეულ პროგრამაში, პროფესორის, ჯერ მოდით აკადემიურ ნაწილზე ვისაუბროთ, პროფესორის მოწვევის უკვე ახალ კონკურსებში, რომელიც გამოცხადდება, რა თქმა უნდა, ჩაიდება უცხოენის მოთხოვნის ერთ-ერთი, როდესაც გამოცხადდება უკვე ვაკანსიები პროფესორზე. როდესაც გამოცხადდება ვაკანსიები პროფესორზე, ეს შეძლებენ ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორები გავლას? სწორედ ახლა მეორეზე გეუბნები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ახლა გადავიდეთ მეორე საკითხზე. რამდენად შეძლებ ვენ ჩვენი პროფესორები? ისე ვიმეორებ, მოდით ერთი მექანიზმი განვიხილოთ, ის რომ ჩვენ ჩვეულებრივ მოთხოვნებში ვთქვათ ჩავდოთ ეს მოთხოვნა. მაგრამ მეორე მხრივ უნივერსიტეტს უნდა ქონდეს მექანიზმი აკადემიური პერსონალის განვითარების მხარდასაჭერად. ორი დღის წინ მინდა გითხრათ, რომ ჩემთან სტუმრად, ჩვენთან უნივერსიტეტს სტუმრობდა ორგანიზაცია, ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც 2017 წლიდან ახორციელებს პროგრამას ძალიან საინტერესოს და ენისწავლებასთან, ინგლისური ენისწავლებასთან დაკავშირებით კონკრეტულად, და რომელიც მოიცავდა აქამდე საჯარო სკოლებთან კომუნიკაციას და საჯარო სკოლის მასწავლებლებისთვის იყო განკუთვნილი. და გადავიდა ახალ ეტაპზე ეს პროექტი და ემატა სამოქალაქო განათლებისა და ინტეგრირებულ სწავლებას, გულისხმობს ინგლისური ენის და დაემატა ენის კურსები. ერთობლივი შეთანხმებით შევთანხმდით, რომ როგორც მხარდამჭერი მექანიზმი ამ პროექტის ფარგლებში შესაძლებლობა ექნებათ როგორც პედაგოგებს კვალიფიკაციის ამაღლების და ექნება უნივერსიტეტშივე თან ამ ეტაპზე პროექტის დაფინანსებით, რაც უნივერსიტეტის ფინანსურად დიდი დანახარჯი არ იქნება, ასე სტუდენტებს და ჩართული იქნებიან სტუდენტები. როდის ამოქმედდება, ესე ვთქვათ, როდის პრაქტიკულად? თებერვლიდან. ანუ ამ თვიდან. ამ თვიდან. ოღონდ ამ თვიდან იქნება პედაგოგთა დატრენინგება, ასე ვთქვათ, იმ პედაგოგთა, რომლებიც შემდგომ ამ კურსებს გაივლიან. ეს არის ჯორჯტაუნის უნივერსიტეტის კურიკულუმი. ეს არის ძალიან გამოცდილი, ძალიან მაღალი პროფესიონალისტების მიერ შექმნილი კურიკულუმი, რომელსაც თან ახლავს თავისი სასწავლო მასალა, მეთოდიკა. და თქვენ წარმოიდგინეთ, პირადად მე გამოვთქვი სურვილი, ასე ვთქვათ, და პირველი ამ კურსში მეტი ნდობისთვის, რათა მე შემდგომ საკუთარი გამოცდილების საფუძველზე მქონდეს საშუალება ვთქვა, რამდენად წარმატებულია ეს კურსები. პირადად მე გამოვთქვი სურვილი დავესწრო თითოეულ გაგებას. მოკლედ, თქვენ თავსავაზობ თან სწავლების შესაძლებლობას და ასევე უკვე შემდგომ მომდევნო კონკურსში, რომელიც კი გამოცხადდება, იქნება ეს მოთხოვნა. დიახ, თქვენ ასევე კუთრებით თქვენი პროგრამიდან დამამახსოვრდა ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებული საკითხები, როდესაც განათლების მინისტრის მოადგილემ გკითხათ, თუ რაში დაგჭირდებათ თქვენ სახელმწიფოს გვერდში დგომ ავტორიზაცია აკრედიტაციის პროცესში, განსაკუთრებით მწვავედ დასვით საკითხი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტუდენტებთან მუშაობის პროცესში, რომ ხელს შეგიშლით სწორედ ის ინფრასტრუქტურა, რაც ახლა არის, რადგან არ აქვს სასწავლებელს ადაპტირებული ინფრასტრუქტურა. ძალიან საინტერესოა რა იქნება
იქნება პირველი ნაბიჯი, რაც თქვენი აზრით უნდა გადაიდგას და ანუ შესაძლოა გვინდოდეს რაღაცა გავაკეთოთ, მაგრამ მეორეა შესაძლებლობა რამდენად მოყვება. რა გაკეთდება პირველი ამ მიმართულებით და ეს იქნება სასწავლებლის ფინანსური შესაძლებლობებიდან გამომდინარე თუ ამისთვის მიმართავთ დაუშვათ განათლების სამინისტროს ან რაიმე სხვა გზას? დიახ, ამ თვალსაზრისითაც რამდენიმე მიდგომა საჭირო და ისევ ვფიქრობ, რომ არ შეიძლება ერთრომელიმე გზას დავჯერდეთ უბრალოდ, იმიტომ რომ რეალობა ცოტა არ იყოს რთულია. რას გულისხმობ? არა მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სტუდენტთათვის, არამედ ზოგადად სტუდენტთათვისაც ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების მიზნით ისევ დგას დღის წესრიგში მათთვის საერთო საცხოვრებელი, რაც ერთიორად რამდენადმე გააიოლებს მათ სტუდენტურ ცხოვრებას დღევანდელი ეკონომიკური პირობების ფონზე. როცა საკმაოდ ბევრ სტუდენტს აქვს სტუდენტის სტატუსის შეჩერებული ფინანსური პრობლემების გამო, ფონზე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს საკითხი. ან კიდევ იმის გამო, რომ ახალციხეში არ შეუძლია იქირაოს ბინა და უნდა იაროს ახლომდებარე სოფლებიდან, მისი დრო შეზღუდულია, ტრანსპორტზეა ის დამოკიდებული და ძალიან ბევრ ღონისძიებაში ვერ იღებს უბრალოდ მონაწილეობას და ალბათ მისი ცხოვრება, მისი სტუდენტური ცხოვრება რამდენადმე საინტერესო იქნებოდა და განხალისებული მას, რომ საშუალება ჰქონდეს. არსებობს დღეს რაიმე რეალური, ესე ვთქვათ, გეგმა, კონკრეტული გეგმა, რა შეიძლება გაკეთდეს, გნებავთ საერთო საცხოვრებლის თვალსაზრისით და გნებავთ იგივე ინფრასტრუქტურის ადაპტაციის? სწორედ ამას გეუბნებით, რომ ვიწყებთ, დაუცილებლად დავიწყებთ ამ თვალსაზრისით. ასე ვთქვათ, უნივერსიტეტს საკუთარი რესურსი არ გააჩნია, მაგრამ უნივერსიტეტს გააჩნია რესურსი მოძებნოს ინვესტორი. დავაინტერესოთ ინვესტორი, ჩვენ გვაქვს საკმარისი ფართობი იმისათვის, რომ თავად ავაშენოთ საერთო საცხოვრებელი. ბინადან გარკვეული შენობებზე დიდხანს მიდიოდა და მე მგონი უნივერსიტეტის არც ერთმა რექტორმა არ დაახლო ამას ძალისხმევა. მიმოწერა იყო ეს, თუ შეხვედრები იყო, ყველა რექტორი ნამდვილად აქტიურად იყო ყველაფერში ჩართული, თუმცა დღემდე ვერ მოგვარდა ეს საკითხი. და სულ არ მაქვს განცდა იმის, რომ რომელიმე მათგანზე უფრო უკეთესად შემიძლია ამ საკითხში. მაშინ რა გზა დაგჩენია? დამრჩენია ინვესტორთან მოლაპარაკების გზა, სადაც ორივე მხარის დაინტერესება შეიძლება. ჩვენი იმ თვალსაზრისით, რომ აგუშენდება, გვექნებოდა ჩვენი სტუდენტები იცხოვრებენ საერთო საცხოვრებელში, ამ შემთხვევაში ინვესტორს, რომელიც აშენებს, შევთავაზებთ ძალიან მინიმალურ, უარს ვიტყვით ჩვენ ქირაზე, ვთქვათ, და სტუდენტისთვის იქნება მინიმალური ქირა, ვთქვათ, გადასახდელი, რაც არის აი იმ გზის სატრანსპორტში გადასახდელი თანხის ტოლფასი შეიძლება იყოს და ასე ცოტა უფრო გრძელვადიან ინვესტიციაზეა, რა თქმა უნდა, საუბარი, რომელიც ზოგადად ქალაქში იმ ფირმის რეკლამას გავწევთ და მოკლედ ურთიერთსაჭიროებებზე ავაგებთ ამას და ვფიქრობთ, ეს ბევრად რეალური პროექტი იქნება. ეხლა ჯობა ადაპტირებულ გარემოს. აი ხო, რა შეიძლება ადაპტირებულ გარემოს? ეს ძალიან ცუდია, რასაც ახლა ვიტყვი, მაგრამ ეს არ არის სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის დარდი, ეს არის საქართველოს საგანმანათლებლო სივრცის დარდი. და მეორე მხრივ მამშვიდებს ის გარემოება, რომ ამაზე სახელმწიფო ძალიან სერიოზულად ზრუნავს და გვექნება რა თქმა უნდა პროექტების განხორციელება და ფინანსება დავუშვათ ამ მიმართულებით. და კიდევ მინდა გკითხოთ კვლევების დაფინანსების საკითხთან დაკავშირებით. ერთია, რამდენად შეუძლია სასწავლებელს რო კვლევა დააფინანსოს, სამეცნიერო კვლევა, და მეორეა, რამდენად არის საერთოდ ამაზე მოთხოვნა. ამიტომ ჩემი შეკითხვა ასე ჟღერს: თუ არის სამეცნიერო კვლევებთან დაკავშირებით დღეს უნივერსიტეტში მოთხოვნა და რამდენად აქვს სასწავლებელს მისი დაკმაყოფილების შესაძლებლობა? ყველა შეხვედრაზე, რომელიც დღემდე მქონდა, პირველი, რასაც დამსაქმებლებს ვეკითხებოდი, იყო ის, რომ ყველაფერი თქვენთვის, როგორც დამსაქმებლისთვის, ან როგორც სამხარეო ადმინისტრაციის ხელმძღვანელობისთვის და ასე შემდეგ, არის თუ არა, ვთქვათ, გარკვეული და ყველა კვლევა გვაქვს თუ არა ჩატარებული რეგიონში. იცით რა, აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი რამ გახლავთ საკვლევი. ამიტომ საჭიროება იმისა, არის თუ არა კვლევები, რა თქმა უნდა არის. უბრალოდ საჭიროა მეტი კომუნიკაცია. დიახ, მეტი კომუნიკაცია საჭირო, რომ ჩვენ ვიკვლიოთ არა ის, ვთქვათ, რაც უფრო მეცნიერო, არამედ ვიკვლიოთ და მეცნიერება განვავითაროთ
და ამავე დროს ჩვენი კვლევა იყოს არა მარტო მეცნიერულად ღირებული, არამედ მას ჰქონდეს პრაქტიკული ღირებულება რეგიონის განვითარებისთვის. შესაბამისად, ვინაიდან გვაქვს ამის შესაძლებლობა ფინანსურად, ხო და აი ამის შესაძლებლობა, რომ ასეთ შემთხვევაში თუ კი ჩვენ რეგიონის სტრატეგიული განვითარება იგეგმება მოგეხსენებათ, ხო? და თუ კი ჩვენ ამ განვითარების ხელშემწყობ კვლევებს დავგეგმავთ უნივერსიტეტში, მაშინ ფინანსურადაც კი გაგვიწევენ, თანადაფინანსების სახით შემოვლენ და უცებ შემოვა მეორე დაინტერესებული მხარე და მაშინ ჩვენ ჩვენი ფინანსური რესურს, ჩვენს ფინანსურ რესურსს დავამატებთ კიდევ გარკვეულ თანხებს, ასევე ამას დაემატება ფონდებიდან მოძიებული თანხები და არც ამ ხრივ ჩანს საქმე უიმედოთ. მთავარი ერთი რამ არის თეორიული კვლევები გავხადოთ პრაქტიკული ღირებულების, პრაქტიკული საჭიროებიდან ამოვიდეთ. სამბარში თქვენ არაერთხელ ახსენეთ რეგიონი, რეგიონის ბაზარი და საჭიროებები და ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ფიზიკურად სასწავლებელი რეგიონში მდებარეობს, მაგრამ რატომაც არა თუ ჩვენი სასწავლებელი იქნება და თქვენ აღნიშნეთ თავში რომ უნდა იყოს მიმზიდველი სხვა რეგიონებში მაცხოვრებლებისთვის და გაქვთ ამაზე პრეტენზია, თუმცა სამწუხაროდ ბოლო წლების განმავლობაში სასწავლებელში ბევრი თავისუფალი ადგილი რჩება და იკლებს სტუდენტების ოდენობა. აი რას ფიქრობთ, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ სტუდენტებისთვის უფრო მეტად მიმზიდველი იყოს ჩვენი სასწავლებელი უნივერსიტეტი და არა მხოლოდ ამ რეგიონის სტუდენტებისთვის? რატომ არ შეიძლება ვიფიქროთ იმაზე, ან როგორ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ სხვა რეგიონში მცხოვრებმა სტუდენტებმა, გნებავთ იგივეც დედაქალაქიდან აბიტურიენტებმა, აირჩიონ ჩვენი სასწავლებელი? როგორ გავხადოთ უნივერსიტეტი უფრო მიმზიდველი სტუდენტებისთვის? იცით, რა შეიძლება შრომის ბაზარს, როდესაც ვამბობდით, უნივერსიტეტს 25 წლის იუბილე ჰქონდა და მაშინ ჩემთვისაც აღმოჩენა გახლდათ, რომ ჩვენი იურისტები აღმოჩნდნენ წამყვანი მოსამართლე და ვერ გეტყვით რომ მხოლოდ რეგიონის მასშტაბით, საქართველოს მასშტაბით. აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრ წამყვან პოზიციაზე საბანკო სისტემაში და არა მხოლოდ რეგიონის, არამედ თბილისის მასშტაბით ჩვენი კურსდამთავრებულები იყვნენ და როდესაც გამოგვეხმაურნენ ეს კურსდამთავრებულები, ეს იყო ძალიან საამაყო და ვიმეორებოდნავ გასაოცარიც კი ჩემთვის, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ვთქვათ მოულოდნელი სასიამოვნო ინფორმაცია იყო. თუმცა ეს არ ნიშნავს რომ ეს საკმარისია და ამაში თქვენ აბსოლუტურად გეთანხმებით. ახლა მაგის გადაჭრის გზაც მე ვფიქრობ გახლავთ ახალ პროგრამებში. ნებისმიერი ახალი პერიოდი, ნებისმიერი 4 წელი ქვეყნის წინაშე, არა მარტო უნივერსიტეტის წინაშე, ქვეყნის წინაშე ახალ პრიორიტეტებს სვამს. შესაბამისად, არცერთ შემთხვევაში არ უნდა, აუცილებლად უნდა განვავითაროთ ტრადიციული დარგები ჩვენი უნივერსიტეტისთვის, მაგრამ მრავალპროფილიანობა უნდა გახდეს ჩვენთვის მოზიდვის ერთ-ერთი მექანიზმი. მრავალპროფილიანობა ნიშნავს იმას, რომ ის რა მიმართულებითაც შეიძლება უნივერსიტეტს გამოცდილება არ აქვს, მაგრამ ახალმა რეალობამ დასვა, მაგალითად ტექნიკური დარგების თვალსაზრისით, ქვეყნისთვის პრიორიტეტულია, ბაზარი ითხოვს, ჩვენ არ გვაქვს გამოცდილება, ეს არ უნდა გახდეს შემაფერხებელი. და ის სტუდენტიც კი, რომელიც ჩვენი აბიტურიენტი, ვთქვათ, არა სტუდენტი, არამედ აბიტურიენტი, რომელიც იმის გამო, რომ აი ეს ტექნიკური მიმართულება ჩვენთან სამშენებლო იქნება, ინჟინერია იქნება, არ არის და მიდის, აი ესეც უნდა ავითვა აუცილებლად, ეს ამ სპეციალობის ასარჩევად, იმიტომ რომ უბრალოდ ჩვენთან არჩევანი არ არის. ეს ნაწილიც, ამ ნაწილზეც უნდა შეთავაზი. მრავალპროფილიან სასწავლებელს ჭირდება ბუნებრივია შესაბამისი ბაზა, სჭირდება და პირველ რიგში სჭირდება ადამიანური რესურსი, ხომ? რა თქმა უნდა, რომ კვალიფიციურმა კადრებმა ჩაატარონ ლექციები და ასე შემდეგ. ხომ არ იგეგმება, ასე ვთქვათ, პროფესორების მოწვევა, შეთავაზება, მხოლოდ კონკურსის გამოცხადება არა და ესე ვთქვათ, მოლოდინის რეჟიმში ყოფნა იქნება, ანუ თქვენი მხრიდან ხომ არ იგეგმება პროფესორების მოწვევა? გნებავთ, არ ვიცი, შეიძლება სხვა ქვეყნებიდანაც, ან გნებავთ დედაქალაქიდან, ან ზოგადად ამიმართულებით? აუცილებლად. აუცილებლად არა მარტო იგეგმება, ამის გარეშე შეუძლებელია. ეს აუცილებელი ნაბიჯები იქნება. ალბათ გარკვეული
წინაპირობების გარეშე უფრო სწორად რამდენიმე წლის წინ ალბათ ძნელი იქნებოდა მე თვითონაც მეფიქრა რომ აგრარული მიმართულებით სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტს ექნებოდა პროფესიული პროგრამა, საბაკალავრო პროგრამა, სამაგისტრო პროგრამა და სადოქტორო პროგრამა. როგორც კი პროგრამები გავაკეთეთ, ცოტა არ იყოს პირველ წელს ძალიან იმედგაცრუებასავით შეგვიყვეთ რომ არ მოვიდნენ სტუდენტები. ხო, არ მოვიდნენ სტუდენტები, მაგრამ გავააქტიურეთ მუშაობა. მაგრამ იმის გამო ძალიან ბევრი მრავალმხრივი მუშაობის შედეგად 18 სტუდენტი ჩაირიცხა და წელს უკვე პირველ კურსელები ყავს იმის ფონზე, რომ ერთი პერიოდი საერთოდ შეწყდა ამ მიმართულებით სტუდენტთა ჩარიცხვა. აღვადგინეთ ეს სპეციალობა და ხა რატომ გეუბნებით ამას? ფიქრობთ აუცილებლად ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი და ძირეული მიმართულება ჩვენი უნივერსიტეტის და რატომ ამ ეტაპზე თუ სპეციალისტები არ გვეყოლება ხელშეკრულებით მოვიწვეთ, არა კონკურსით, არამედ ხელშეკრულებით შესაძლებლობა სასწავლებელს, რომ ბუნებრივი ამ შემთხვევაში ფინანსური დაინტერესება არის მნიშვნელოვანი საკითხი, როდესაც პროფესორი დავშოთ რომელიმე სხვა რეგიონიდან დედაქალაქიდან მოდის, მას უნდა ჰქონდეს რაღაცა ფინანსური დაინტერესება, ამის საშუალება აქვს უნივერსიტეტს ფინანსურად. ძალიან კარგი. რადგან და აქვე ვიტყვი რომ ამ ფინანსურ საშუალებასთან ერთად ჩვენ ხელს გვიწყობს ძალიან ახლო მდგომი პერსპექტივა უნივერსიტეტების შესაძლო საბაზო დაფინანსების შესახებ, სახელმწიფო დაფინანსების შესახებ და თუ ჩვენ ამას გამოვიყენებთ, აუცილებლად უბრალოდ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ პროგრამულად, აუცილებლად. და არ უნდა დავაგვიანოთ, დონდა დავხვდეთ აი ამ სიკეთეს, რასაც პროგრამული საბაზო დაფინანსება ყია პროგრამულად მზადრომ სწორად დავხარჯოთ სახელმწიფოს მიერ გამოყენებით. ეხლა პროფესორების მოწვევას და კადრებზე ვსაუბრობ, საინტერესოა ყოველთვის, როდესაც ნებისმიერ სამსახურს ეცვლება ხელმძღვანელი, იქ ჩნდება მოლოდინი ფიქრი მის შესახებ, რომ აი სამსახურს ხომ არ დავკარგავან, სხვაგან ხომ არ გადამიყვანენ. საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით რას გეგმავთ? მოკლედ, ხომ არ გეგმავთ რომელიმე კონკრეტული სამსახურის გაძლიერებას, შესაძლოა ვიღაცის სახლში გაშვებასაც? აი საინტერესოა თქვენი საკადრო პოლიტიკა, ასე ვთქვათ. აბსოლუტურად გეთანხმებით. ორი ურთიერთ გამომრიცხავი მოლოდინია ხოლმე ახალი ხელმძღვანელის მოსვლასთან ერთად. პირველი, აუცილებელია ცვლილებები, თანაც ეს ცვლილებები უნდა იყოს განვითარებისკენ და პოზიტივისკენ მიმართული, პროგრესისკენ. პროგრესისკენ. და ეს მოლოდინია წინააღმდეგ შემთხვევაში, აბა თუ ახალ ხელმძღვანელთან ეს არას უცირდება, ძალიან ცუდად არის საქმე. ხო, სწორია, ამიტომ ეს მოლოდინი ნამდვილად არსებობს. და მეორე, ამს აბსოლუტურად საწინააღმდეგო, რომ იმ ადამიანებს მართლაც უჩნდებათ გარკვეული შიში, ვინც მუშაობდა წლების განმავლობაში და ცვლილებები აუცილებელია, მაგრამ დგება აი ძალიან პრაგმატული პრობლემა იმის, საკადრო ცვლილებები ძალიან მტკივნეულია, ძალიან მტკივნეულია. შესაბამისად, ყველაზე მეტად ეს მე მაფიქრებს და სერიოზულადაც მაფიქრებს, მაგრამ აქ არის სტუდენტი, სტუდენტის ინტერესი და სტუდენტის საჭიროებები. კატეგორიულად ვეწინააღმდეგები პრინციპს ცვლილებები ცვლილებებისთვის. ახალი კადრების მოზიდვა მხოლოდ იმიტომ, რომ ვთქვათ, ერთი შეიცვალა მეორით. მე უნივერსიტეტში ვხედავ რესურსს იმისას, რომ ადამიანებს შევთავაზოთ პირველ რიგში უნივერსიტეტის შიგნით. შევთავაზოთ ადამიანებს უკეთესი ადგილი. ზუსტად განაცვლებას შიდა საკადრო განაცვლებას. პირველი, შიდა საკადრო განაცვლება და უფრო კარგად გარკვევა ადამიანების, ვინ იქნება აკადემიურ, ვის სურს განავითაროს საკუთარი პოტენციალი აკადემიური თვალსაზრისით, სწავლების თვალსაზრისით, სასწავლო პროცესებში ჩართვის თვალსაზრისით და ვის სურს ადმინისტრაციის თვალსაზრისით განავითაროს საკუთარი პოტენციალი. პირველ რიგში აი ამ შესაძლებლობების გარკვევისკენ, ამ შესაძლებლობებზე დაკვირვებისკენ, თვით დაკვირვებისა და თვით შეფასებისკენ და ამის პერიოდი გვექნება, იმიტომ რომ ახლა გადართული ვართ პროგრამების მზადებ რეჟიმში და თითოეულ ამ ეტაპზე არის გეგმება რაიმე ცვლილებაში, მაგრამ შეიძლება შიდა ცვლილებები დაიგეგმოს, მაგრამ აუცილებლად ამას მოყვება კონკურსი.
დანარჩენი ცვლილებები იქნება. ისევ ვიმეორებ, კონკურსის პირობების ისევ ჩვენი თანამშრომლების მიერ ერთობლივი ჩართულობით შერჩევა. და საინტერესოა კონკრეტულად რომელიმე სამსახურის გაძლიერებას ხომ არ გეგმავთ და ხომ არ შეგიძლიათ გამოყოთ ამ თვალსაზრისით სასწავლებელში არსებული სამსახურები, ფაკულტეტები და ასე შემდეგ? დიახ, სიმართლე გითხრათ, არა მარტო გაძლიერებას, არამედ გარკვეულ სტრუქტურულ ცვლილებებს მაქვს პროგრამა. რა მიმართულებით გეგმავთ სტრუქტურულ ცვლილებებს? სტრუქტურული ცვლილება, რომელიც გამომდინარეობს შინაარსობრივი საჭიროებიდან. აი მაგალითად პირობითად გეტყვით, რომ ახლა გვაქვს ასეთი რეალობა, ვთქვათ, მათემატიკის სპეციალობაზე სტუდენტები არ ირიცხებიან. არ ირჩევენ მათემატიკის 240 კრედიტიან საბაკალავრო პროგრამას. მაგრამ სახელმწიფო მათ სთავაზობს და მე ჩვენ შევთავაზებთ უახლოეს მომავალში 300 კრედიტიან ახალ პროგრამას. ეს არის ინტეგრირებული საბაკალავრო სამაგისტრო პროგრამა, რომელსაც აქვს ძალიან სერიოზული უპირატესობები. პირველი, სწავლა უფასოა. მეორე, ამ პროგრამაზე ჩარიცხული სტუდენტი სრულფასოვნად ეუფლება დარგს, ანუ მათემატიკას. მესამე, ის იღებს განათლების მაგისტრის ხარისხს და თან იღებს 5 წლის განმავლობაში და არა 4 პლუს 2 წლის რეჟიმში, და განათლების მაგისტრი ხდება ისე, რომ არაბარებს საერთო სამაგისტრო გამოცდებს. იგი 4 წლიდან პროგრამისტიკამდე. აი წარმოიდგინეთ, მე მათემატიკის პროგრამის სიცოცხლე შეიძლება ასე ბრჭყალებში რომ თქვა, შეიძლება გაგრძელდეს. და პედაგოგებითაც რატომ? დიახ, შეიძლება გაგრძელდეს სამაგისტრო პროგრამის ფარგლებში, და ნაცვლად იმისა, რომ იყოს ზუსტი მეცნიერებათა ფაკულტეტი ამ გაზეიმძლოს განათლების ფაკულტეტზე და ლოგიკურად გაჩნდეს საჭიროება განათლების ფაკულტეტის ჩამოყალიბების. შესაბამისად, იმიტომ კი არ გეგმავ, რომ მინდა არსებობდეს ესე აპრიორად ჩაფიქრებული მაქვს, რომ არსებობდეს რომელიმე ფაკულტეტი ან არ არსებობდეს რომელიმე, არა, საჭიროებიდან გამომდინარე ეს მოადგილეების საკითხი. თქვენ იყავით სამეცნიერო დარგში რექტორის მოადგილე და სასწავლო დარგში ბატონი ნიკო ახალკაცი. და კიდევ ერთი მოადგილე იყავით ახალქალაქის დარგში. დიახ. გვაინტერესებს ხომ არ იგეგმება ამ მიმართულებით ცვლილებები, ვინ განიხილება სამეცნიერო დარგში თქვენს მოადგილედ და ის მოადგილეები, რომლებიც ყავთ თუ დარჩებიან, ისევ თუ ფიქრობთ, რომ შესაძლოა ცვლილება ამ მიმართულებითაც განხორციელდეს, რადგან თქვენ მაინც შიდა გადანაცვლებებზე გაქვთ საკონტროლო ორიენტაცია აღებული. აბსოლუტურად გეთანხმებით. დღეს ბატონი მერაბერძე, უნივერსიტეტის ყოფილი რექტორი, ჩაუდგა სათავეში მეცნიერების კუთხეს. ბატონი მერაბი გახდა სამეცნიერო. დიახ. და აქ არავის დაუსვამს კითხვა რატომ გამოცდილებას მივუმატოთ ის, რომ სამართლებრივად ეს აბსოლუტურად შესაძლებელი იყო, ფიქრობ, ლოგიკური გაგრძელება და იმ რესურსის გამოყენება, რომელიც აქვს ბატონ მერაბს სამეცნიერო კუთხით, ფიქრობ, აუცილებელია უნივერსიტეტისთვის. ასე რომ დანარჩენი რაც შეეხება, არ გამოვრიცხავ იმას, რომ დადგეს ისევ იმ სტრუქტურული ცვლილებების საჭიროებების რეჟიმში, არ გამოვრიცხავ, მაგრამ არ უთვლი, რომ ეს აუცილებელია. თუმცა ამ პერიოდისთვის ისინი რჩებიან უცვლელად თავიანთ. ამ პერიოდისთვის ისინი უცვლელად რჩებიან თავიანთ პოზიციებზე. ეხლა მე შეკითხვა ბოლოსთვის მინდოდა დამისვა, მაგრამ რადგან ბატონი მერაბი დაინიშნა თქვენს მოადგილედ სამეცნიერო დარგში, მინდა აქვე კითხოთ, საწინეს არჩევნო პერიოდშიც და არჩევნების დღესაც და ამის შემდეგაც თქვენი კონკურენტები, ყოფილი კონკურენტები და უნივერსიტეტის პროფესორები და ნაწილი პროფესორების ყველა ბუნებრივი არა, საუბრობდა იმაზე, რომ თქვენ იყავით მერაბ ბერიძის კადრი და საბჭოს წევრებზე ამან გარკვეული გავლენა მოახდინა, რომ თქვენ გახდით უნივერსიტეტის რექტორი. როცა აი ამ შემთხვევაში უკვე მოდი ჯერ გითხარით ამასთან დაკავშირებით, რა კომენტარს გააკეთებდით, აი ამას რა როგორ უპასუხებდით? ჩვენ მაშინ ძალიან გვინდოდა თქვენი პოზიცია მოგესმინა, მაგრამ სამწუხაროდ. კი, მოდით დავაკონკრეტებ ერთ რამეს, რომ მე არ ვფიქრობ, რომ ამას ფიქრობდა ნაწილიც კი პროფესურის ან ნაწილი აკადემიური საბჭოსი. ამ აზრის მატარებელი გახლდათ კონკრეტული სახელისა და გვარის მქონე პიროვნება. დიახ, ბატონი თინა გელაშვილი აცხადებდა ღია, თუმცა ხა პირასაუბრებში არაერთს უთქვამს პირადად შემთთვის გულწრფელად, რომ გითხრათ და მსმენელთა და მაყურებელთანაც, რომ გულწრფელი ვიყო, თუმცა ეს არ არის ბუნებრივია ყველა პროფესორზე საუბარი ამ შემთხვევაში. და მე
მინდა გკითხოთ, როდესაც ხო, კარგით, გავაგრძელოთ. ეხლა თქვენი უმოსაზრება ამასთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით, ალბათ ამას ხელი შეუწყო იმანაც, რომ ბატონმა მერაბმა ღიად განაცხადა, რომ მან მხარი დამიჭირა მე და მე ამაში გითხრათ სიმართლე უცნაურს ვერ ხედავ და ბევრად უფრო უცნაურს დავინახავდი. თუ ეს ასე არ იქნებოდა. იმის გათვალისწინებით, რომ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი მაქვს დამთავრებული, დამთავრებული მაქვს ჰუმანიტარული ფაკულტეტი და ჩვენ ურთიერთობა ქონდა როგორც კოლეგებს, ჯერ როგორც სტუდენტსა და პედაგოგს, მერე როგორც კოლეგებს. შემდეგ თანამშრომლობდით ერთად, სხვა შორის მე ქაბატონი თინა გელაშვილის დროს ყველა ის და ძალიან მნიშვნელოვანი კარიერული წინსვლად ფიქსირდება სწორედ ქაბატონ თინას დროს და მე მადლობელი ვარ მაშინდელი მის მიერ გამოცხადებული ნდობის და იცით კადრის რა გითხრათ, მაგრამ მე როგორც რექტორი აი ახლა ამ პოზიციაზე ვფიქრობ, რომ რამდენიმე ეტაპის გამოცდილების მატარებელი ვარ. თინა გელაშვილის გამოცდილებას მისი რექტორობისას რაც ვნახე, მივუმატოთ პროფესორ მერაბერიძის დროინდელ მიღებული გამოცდილება, მივუმატოთ ჩემი საკუთარი ხედვა, ვფიქრობ, რომ პირიქით ეს უპირატესობაა, მხოლოდ მაჩვენებელია იმის, რომ არ ემუქრება უნივერსიტეტს რყევები და შემდგომში თუ განვითარდება, ეს იქნება მისი ბუნებრივი განვითარება. ეხლა როგორ ფიქრობთ იმ გადაწყვეტილებით, რაც თქვენ ახლა გააჟღერეთ, რომ მერაბერიძე გახდება თქვენი მოადგილე სამეცნიერო დარგში, გარკვეულწილად ხომ არ გაამყარებთ იმ მოსაზრებას, ესე ვთქვათ, რომ თქვენ მერაბერიძის კადრი იყავით, ეს მოსაზრება ხომ არ გამყარდება, ვინც ამას ეჭობდა, ხომ არ დადასტურდება ამით, როგორ ფიქრობთ თქვენ? მე გეტყვით, როდის დადასტურდება რამე მოსაზრება. თუ მე ვერ გადავდგამ ვერც ერთ ნაბიჯს, როგორც დამოუკიდებელი მართველი უნივერსიტეტის საკითხებით, თუ მე არ მექნება კარგად ჩამოყალიბებული სწორი პოლიტიკა უნივერსიტეტის განვითარებას, თუ ჩემი მიერ გადადგმული უახლოესი ნაბიჯები, უახლოეს პერიოდში ჩემი მიერ გადადგმული ნაბიჯები არ იქნება მაჩვენებელი იმის, რომ ეს უნივერსიტეტის განვითარებას ემსახურება, ყველაზე დიდ საფრთხეს მაშინ ვხედავ. ჩემთვის ყველაზე დიდი გამოწვევა და საფრთხე ეს არის, რას ამბობენ ადამიანები საწყის ეტაპზე. მე ბევრი კარგი და თვით როგორ გითხრათ, აი ამ ასოცირებას აქვს სხვადასხვა კუთხით შეიძლება შევხედოთ. ეს ერთგვარი ტვირთიც გახლავთ, იმიტომ რომ გასაგრძელებელია ძალიან ბევრი დიდებული და კარგი საქმე. ამიტომ ჩემ მიერ გადადგმულ, დამოუკიდებლად გადადგმულ ნაბიჯების შეფასებისას შეიძლება ვილაპარაკოთ შედეგებს. ძალიან ბევრი კითხვა მაქვს, ბუნებრივია ყოველს დასმას ვეღარ მოვასწრებ, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩვენი დრო ამოიწურა, მაგრამ ძალიან მინდა გკითხოთ ორი შეკითხვის დასმა მაინც მოვასწრო. ერთი ეს არის, მოკლედ, დღეს როცა ყველაფერს და ფაქტობრივად ტელევიზიასაც კი, ესე ვთქვათ, დიდ კონკურენციას უწევს ინტერნეტი, უნივერსიტეტის ვებგვერდი ამ დროს თითქმის არასდროს ასახავს უნივერსიტეტში მიმდინარე მნიშვნელოვან მოვლენებს და იმწუთიერად გამართულ თუნდაც შეხვედრებს, კონფერენციებს და ასე შემდეგ, და ამ დროს უნივერსიტეტს აქვს გაზეთი, რომელიც გამოდის თვეში ერთხელ. რას გეგმავთ ამ მიმართულებით, თუ იგეგმება რაიმე ცვლილებები სასწავლებელში? რა თქმა უნდა, და ჩვენ სიამოვნებით ვითანამშრომლებთ ამ კუთხით თქვენთან, გავიზიარებთ თქვენს გამოცდილებას სამხრეთის კარიბჭე, როგორ ნელ-ნელა გადავიდა ჩვენ გაზეთით დავიწყეთ. და საკუთარ პლატფორმაზე ვარ. ესე იგი, ეს რეალისტურია, როგორც უკვე დამიდასტურეთ, ესე იგი, ეს შესაძლებელია და ეს წარმატებული ნაბიჯია. ასე რომ, პირადად თქვენთან კონსულტაციით, ქაბატონ თამარ, სიამოვნებით გამოვიყენებთ ამ შესაძლებლობას, როგორ შეიძლება გაზეთი, ისე რომ არ დავკარგოთ მისი ბეჭდური სახე, ეს მაინც რჩება. რა თქმა უნდა, ამას ამ წინააღმდეგი არავინ არ არის, მაგრამ უბრალოდ გადავიტანოთ. ეს ჩემთვის არის
ძალიან ცოცხალი გამოცდილება, ეს არის ჩემთვის ძალიან წარმატებული გამოცდილება და რა უდგას წინ იმას, რომ თქვენი, მაგალითად კონკრეტულად თქვენი წარმატებული გამოცდილება გავიზიაროთ ჩვენ. მაშინ, როდესაც აბსოლუტურად მზად და ღია ვართ თანამშრომლობისგან, კიდევ შეიძლება ვფიქრობ, არაფერი გეკნებათ თქვენ საწინააღმდეგოდ ჩვენთან თანამშრომლობისთვის და მოგეთ გაგიზიარებთ ჩვენს გამოცდილებას ნამდვილად. და მე ერთად დავგეგმოთ კიდევ უფრო უკეთესი როგორ უნდა გახდეს. იცით რა ხდება? ყველა ადამიანი, ყველა ძალა, მე გულისხმობ უფრო სწორად ყველა სექტორი საზოგადოების, საზოგადოების თითოეული ნაწილი, ყველაზე მთავარია რომ იქცეს უნივერსიტეტის გულშემატკივრად და რეალურად ჩაერთოს უკეთესი ნაბიჯების გადასადგმელად, მის გასაუმჯობესებლად. ამიტომ მედიას, თუ კი თქვენ დაგვეხმარებით, თუ კი თქვენ არ მოგწონთ ეს და გვეტყვით რომ ეს არ მოგწონთ, თუ კი თქვენვე გვასწავლით უკეთეს გზებს. ჩვენ მაგალითად გვინდა რომ ვხედავდეთ უნივერსიტეტში მიმდი, თუნდაც იმ დღეს უნივერსიტეტში გამართული შეხვედრის შესახებ ინფორმაციას ვებგვერდზე. დღეს ახლა როცა აი ყველაფერი, აი სოციალური ქსელები ფაქტობრივად კლავს ტელევიზიას კი არა და ვებგვერდებსაც, იმდენად წამიერად ახლდება ინფორმაცია, ამ დროს უნივერსიტეტის ვებგვერდზე ფაქტობრივად შეუძლებელია რომ იმ წუთში მიმდინარე მოვლენების შესახებ ინფორმაცია მიიღო და გაზეთი გამოდის კვირაში ერთხელ, გასაგები რომ იქ სხვანაირი ანალიტიკური მასალები და ინფორმაციები ჩვენ ბუნებრივია გაზეთის, ესე ვთქვათ, მითუმეტეს ჩვენ როცა გაზეთიდან მოვდივართ მის ღირსებას არ, ესე ვთქვათ, არ ვაყენებ კითხვის ნიშნის ქვეშ, მაგრამ მაინც წინ მიდის, ესე ვთქვათ, რაღაცნაირად. აუცილებლად მე თქვენ გიპასუხეთ. ყველა წინ გადადგმული ნაბიჯისკენ, რომელსაც აქვს დადებითი გამოცდილების პრეცედენტი, შეიძლება ვერ გავრისკოთ ახლა ისეთი პერიოდი გვაქვს, რომ ვერ გავრისკოთ, მაგრამ მე ალბათ რისკებზე ვწავალთ. და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურთან დაკავშირებით მინდა დაგისვათ კიდევ შეკითხვა. ძალიან ბევრჯერ კრიტიკის ობიექტი ხდება ხოლმე საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური უნივერსიტეტის, ალბათ სწორედ იმიტომ, რომ სწორედ ეს არის სამსახური, რომელმაც საზოგადოებასთან უნდა, ესე ვთქვათ, საზოგადოებასთან ქონდეს კომუნიკაცია შესაძლოა ამიტომაც. ხომ არ გაქვთ რაიმე კონკრეტული გეგმები ამ სამსახურის ან სტრუქტურული ცვლილების შესახებ, ან იგივე თუ შინაარსობრივად რას გეგმავთ მოკლედ ამ სამსახურთან დაკავშირებით? ზოგადად საზოგადოებასთან ურთიერთობაში მინდა გითხრათ, რომ ჩემთვის პიარი და საზოგადოება, ნუ თუნდაც სახია ეს ყველაფერი, გაზეთი, ვებგვერდი, საზოგადოებასთან ურთიერთობა, ორგანიზაციის სახია დღეს, ხომ, აი ამ თანამედროვე ცხოვრებაში. და ამის შემადგენელი ნაწილი, ნაწილად ორგანულ შემადგენელ ნაწილად მინდა ვაქციოს სტუდენტები. პირველ რიგში სტუდენტები და პირველ რიგში სტუდენტების ნათქვამა სიტყვა, სტუდენტებიდან წამოსულმა სიტყვამ მინდა უნივერსიტეტი გააცნო საზოგადოებას. ანუ ეს ერთი მხარე იქნება იმისთვის, რომ აი ამ მიმართულებით ძალიან გავაქტიურდეთ და საზოგადოებასთან ურთიერთობის ერთი სპეციალისტი სპეციალურად იქნება მიმაგრებული სტუდენტებისათვის, რათა სტუდენტების ხმა, მათი ემოცია, მათი სათქმელით, ანუ ჩვენ საკუთარ საქმიანობაზე ვისაუბროთ, არა საზოგადოებასთან ურთიერთობის ენით და მისი სახით, არამედ სტუდენტების სახით. ასევე ჩვენი პიარის შემდგენელი ნაწილი გვინდა ვაქციოთ ნებისმიერი ასეთი მედია საშუალება. ძალიან დიდი მადლობა. ბევრი კითხვა დამრჩა დასასმელი, მაგრამ იმედი მაქვს, რომ არაერთხელ იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმარი და ის ყველაფერი, რაც სამომავლოდ დაგეგმეთ, ნაბიჯ-ნაბიჯ ვეცდებით მოგყვეთ თქვენს. მოკლედ რა გაკეთდება, როგორ გაკეთდება, ეს ყველაფერი ბუნებრივია გვაინტერესებს ჩვენს რეგიონსაც, საზოგადოებასაც. მე წარმატებები მინდა რომ გისურვოთ თქვენს მიზნებში სასწავლებელთან ერთად. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ სამფრათის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემის კვირის აქცენტის შეკითხვებს პასუხობდა მაკა ბერიძე, სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი. მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ, რომ გვიყურებთ და გმადლობთ, რომ გვისმენთ. ნახვამდის.